Sadar ya ben sadar. Sabık sadar. Sadir koltan her şeyli bak. Zalen kargatı mesut. Ama bir de hamot 20 metri çirmi sadir. Zerayliye de zengi. Gülte lavi. Gülte lavi. Gülte lavi. Rastatse muhastıra ben onda muhastıra. Muhastıra. Aygar. Мы мартла арвелод იმ სურათს რაც აქ და მختავრობ უპრეცედენტო ფაქტის წინაშე დაგვაყენა მოსახლეობამ ეს არის შარტავას 6 ნომერში მაცხოვრებელი მოსახლეობის ნაწილი რომელიც ჩამოსული ეს არის 216 სართულიანი корпуსი რომლის მიმდებარე პერიმეტრულ ნაკერზე კეთდება და შენდება 2 სართულიანი შენობა ნაგებობა 3 სართულიანი შენობა ნაგებობა რომელმაც აეს სატრანსპორტო შესასვლელი ზოლი უნდა გადაკეთოს ეს არის ყოვლა წარმოუდგენელი რა მე შეუიარაღებელი თვალითა ძალიან კარგად ჩანს და ეს არის პირდაპირი ფაქტი და გამოვლინება დანაშაულებრივი კმედებისა აი ამ შენობაში იმიტომ რომ ამ შენობების მოპირდაპირე მხარეს მდებარეობს თბილისის მერია და მათი ბოლო კუდის მოქნევის ჟამს ისინი კვლავ დაკავებული არიან კორუფციული სქემებით როგორც ჩანს იმიტომ რომ მსგავსი ტიპის მშენებლობა ყველანაირი ნორმატიული ასე ვთქვათ აქტით გათვალისწინებული სამშენებლო პირობის საწინააღმდეგო აქტია ამის მშენებლობა ეს არის დანაშაული ეს არის არამხოლოდ იმ 179 ოჯახის უფლების შეზღუდვა რომლებიც კატეგორიული წინააღმდეგნი არიან რომ განხორციელდეს ეს რა ქვია მშენებლობა არამედ ეს არის კიდევ ერთი ფაქტი თუ როგორ მოკვდა ცხეთის ქუჩა ჯანაშიას ქუჩა თარხნიშვილის ქუჩა რა უქნეს ვერისა და ვაკის მაცხოვრებლებს აი ეს არის პირდაპირი გამოვლინება ამ ყველაფერს და უნდა დაკავდეს საბსაქმით პროკურატურა აუცილებლად მეზობლო საკუთრება წითელი ხაზებიდან ერთი მეზობელი ეპატრონება და ახდენს პრივატიზირებას მიწის ას ეს ვიცი ასოთხმოცი მოსახლიდან 179 არის წინააღმდეგი აქ ჩვენებლობის წარმოების ვიკეტავენ ესე შესაძლოა ღმერთმა დაიფაროს ხანძარი რომ მოხდეს სახანძრო მანქანა ფიზიკურად ვერ შემოა მოსახლეობაც გვექნება დისკომფორტი იმიტომ რომ გვიწევს აქ შემოსვლა რა კრუგები უნდა უთხრათ სათა რომ მოდივარ და არავინ ყურადღებას არ აქვს რამდენჯერ მიმართებ მერიას და ვიროდი დემას